საქართველოში ტარდება მასობრივი ფეხბურთის კვირეული ფეხბურთის ფედერაციის მიერ. ეხლა ვიმყოფებით ლაგოდეხში, სადაც შეკრებილები არიან კახეთში მოსწავლე ბავშვები, დაბალი კლასების ბავშვები. ჩვენ გვაქვს ესეთი პროექტი ფეხბურთის სკოლებში, რაც ძალიან მოსახერხებელია და კომფორტულია მშობლებისთვისაც. ჩვენ გადავამზადეთ მცველები, ფიზკულტურის მასწავლებლები, გადავამზადეთ ფეხბურთის მცველებად. ისინი ადგილზე უტარებენ გაკვეთილებს, სრულიად უფასოდ, ფეხბურთის ფედერაცია სრულად აფინანსებს მას, ინვენტარს, ბურთებს და ასე შემდეგ და დღეს ეს ბავშვები, რომელიც კახეთის რეგიონს წარმოადგენენ, შეიკრიბნენ ლაგოდეხში და თვითონაც ერთობიან ჩვენს სიამოვნებს და ვერთობით მასთან ერთად. ფეხბურთის ფედერაციისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტებია მასობრივი ფეხბურთის განვითარება, როდესაც ფეხბურთის ფედერაციაში ლევან კობიაშვილის ხელმძღვანელობით ჩვენ მოვედით, მაშინ სულ რაღაც 15,000 ადამიანამდე ითვლიდა ფეხბურთში ჩართულობით. დღეს უკვე 50,000-ზე მეტი ადამიანია ჩართული. უამრავი პროექტია მასობრივი ფეხბურთის მიმართულებით. ეს არის მოყვარულთა ლიგა, ეს არის მასტერ ლიგა და უამრავი ესეთი პროექტები და სწორედ მასში იღებენ მონაწილეობას ადამიანები, რომლებმაც პროფესიონალ ფეხბურთს შეიძლება ვერ მიაღწიეს დიდ შედეგებს, მაგრამ მათ უყვართ ფეხბურთი და უნდათ რომ ჩართულები იყვნენ. ეს მოგცემს უამრავ ჯანმრთელ ადამიანს, უამრავ ახალგაზრდას კიდე, რომლებიც იქნებიან სპორტში დაკავებული, ჩართულები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასიამოვნო და კარგი წამოწყებაა ეს და უფრო მეტი და მეტი ადამიანი იქნება ჩართული მასში.